თქვენი უფლებები. მოგესალმებით, თქვენი უფლებები ჟურნალისტია დანელიასთან ერთად კვლავ ეთერშია ყოველ სამშაბათს 3-დან 4 საათამდე. დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ ძალიან საინტერესო ქალბატონი ეკატერინე ახალკაცი, სიპი ეროვნული აღსრულების ბიუროს იურისტი. ჩვენ ალბათ ძალიან ბევრი გვსმენია ეროვნული აღსრულების ბიუროს მუშაობის შესახებ. ყოველ შემთხვევაში ჩვენს ეთერში თქვენი უწყება ქალბატონი ეკატერინე არ ყოფილა 1 წლის განმავლობაში. შესაბამისად, ჩვენს რადიოსვენას კითხვები დაუბრუნდა ძალიან ბევრი. რითი არის ეროვნული აღსრულების ბიურო დაკავებული, ალბათ უმრავლეს ჩვენგანს მოიხსენება და ცნობილია. ერთხელ მაინც აუცილებლად მოვყოლილვართ ალბათ ყოველ ჩვენთაგანი თქვენს ყადაღაში, დამსახურებულად, დაუმსახურებლად ამას არ აქვს მნიშვნელობა. როგორია პრინციპი ეროვნული აღსრულების ბიუროს და როდიდან ერთვება თქვენი სამსახური მოქალაქეებთან ურთიერთობაში? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით თქვენს მსმენელს, ქალბატონია, ასევე თქვენს მოგესალმებით. რაც შეეხება რამდენიმე სიტყვით მე გავაკეთებ მოხსენებას აღსრულების ეროვნული ბიუროს შესახებ. მოგეხსენებათ აღსრულების ეროვნული ბიურო 2008 წლის 1 ოქტომბრიდან შეიქმნა როგორც სიპი და ის წარმოადგენს საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მმართველობის სფეროში მოქმედ სიპს. აღსრულების ეროვნული ბიუროს ძირითადი საქმიანობა შემოიფარგლება სააღსრულებო კანონით, გათვალისწინებულია პირდაპირ ასეთი კანონი არსებობს. მან განუწესა მისი საქმიანობის ძირითადი პრინციპი, ეს არის საერთო სასამართლოების მიერ მიღებული სასამართლო გადაწყვეტილებების აღსრულების წესი. სააღსრულებო წარმოებათა შესახებ საქართველოს კანონში პირდაპირ არის გაწერილი თუ რომელი ქვემდებარე აქტები, ასე ვთქვათ, რის საფუძველზე იწყება აღსრულების ეროვნულ ბიუროში. ეს არის სამოქალაქო ადმინისტრაციულ საქმეებზე კანონიერ ძალაში შესული, მხოლოდ და მხოლოდ კანონიერ ძალაში შესული სასამართლო გადაწყვეტილებები, დადგენილებები, განჩინებები, ასევე სისხლის სამართლის საქმეზე გამოტანილი განაჩენი. ალბათ საზოგადოება რო არ დავაბნიოთ, ახლა განაჩენთან დაკავშირებით შემიძლია გავაკეთო განმარტება, როგორც მოგეხსენებათ, შესაძლებელია პირს განესაზღვროს ძირითადი სასჯელი თავისუფლების აღკვეთა და იმავდროულად სასამართლომ განაჩენი დააკისროს დამატებითი სასჯელი, ასეთი ცნება არსებობს, თანხის დაკისრება 4000 ჯარი ლარი მაგალითად სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ. განაჩენი აღსრულების ეროვნულ ბიუროში შემოდის მხოლოდ თანხის გადახდევინების ნაწილში. შესაბამისად, სწორედ აი ამ განაჩენის აღსრულებასაც უზრუნველყოფს. გარდა ამისა, აღსრულების ეროვნული ბიურო აღასრულებს გამარტივებული წარმოების პირობებში აღსრულების ეროვნული ბიუროს თავმჯდომარის მიერ გამოცემულ ბრძანების აღსრულებას დავალიანების გადახდევინების შესახებ. ეს ამ წარმოებას რაღაცად გაუგებარია. ალბათ, მოდით კიდევ ერთხელ დავაკონკრეტებ ჩვენი რადიოსმენელისთვის, რომ არ ეგონოთ, რომ ეროვნული აღსრულების ბიურო თავის გადაწყვეტილებებით ამას რაღაცებს აკეთებს, აუცილებლად კარგად უნდა ახსოვდეთ, რომ მხოლოდ სასამართლო გადაწყვეტილების შესაბამისად მოქმედებს ეროვნული აღსრულების ბიურო. მაგრამ თქვენ ახლა თქვით წინადებს მეორე ნაწილი, რომ აი ეროვნული ახსრულების ბიუროს 2012 წლიდან კანონით მიენიჭა აღსრულების ეროვნულ ბიუროს გამარტივებული წარმოების პროცედურების. ეს არის ახალი სამსახური. და რას ნიშნავს და რა შემთხვევებში იყენებს? კი ბატონო, ეს არის ის შემთხვევა, როდესაც მოქალაქე მიდის არა სასამართლოში, არამედ აღსრულების ეროვნულ ბიუროში, აკეთებს სააპლიკაციო განაცხადს და ითხოვს რესპონდენტის ან მისი მოწინააღმდეგისგან თანხის დაკისრებას. აუცილებელი პირობა არის, რომ ვალდებულების შესრულების დრო უკვე დამდგარი უნდა იყოს, ანუ და არ უნდა იყოს საპირისპირო მოქმედებაზე დამოკიდებული. მაგალითად, მე მაქვს ასეთი ხელწერილი დაუშვათ, რომ თქვენ ჩემგან ისესხეთ 10000 ლარი და უნდა დამიბრუნოთ 2017 წლის 1 სექტემბერს. ასეთი განაცხადი ჯერ არ დამდგარა. დღეს თუ თქვენ მომმართავთ, ჩვენ უარს გეტყვით, იმიტომ 1 სექტემბერი დამდგარი არის, მაგრამ თუ თქვენ თუ თქვენ უნდა შეგესრულებინათ 1 ივლისს და შემოიტანთ, ამ შემთხვევაში უკვე არის ვალდებულება შესრულებული. მაგრამ ამ თანხის გადახდა არ უნდა იყოს ასევე დამოკიდებული საპასუხო მოქმედებაზე. სამაგიეროდ ეკა გადაუხდის აი ამ მოქმედებას, აი ესეთი ჩანაწერი არ უნდა არსებობდეს. გასაგებია, ორ მხარეს შორის უნდა იყოს მხოლოდ ხელშეკრულება. აუცილებელია, დიახ. მაპატიეთ ქალბატონო ეკატერინე. ეს ხელშეკრულება არის ძალიან საინტერესო. თუ ჩვენ არ მივმართავთ სასამართლოს, შეიძლება რომ ხელშეკრულების საფუძველი იყოს მხოლოდ შინაურული გარიგება. მაგალითად, სამზარეულოში ვზივართ მე და თქვენ გასესხეთ მე 10000 ლარი და სამზარეულოშივე გავაფორმოთ
მოგცემოთ ხელშეკრულება, რა უნდა ეწეროს ამ ხელშეკრულებაში? ისეთი, რომ თქვენ ეს ჩათვალოთ როგორც დოკუმენტი. ჩვენ ამ ხელშეკრულების ნამდვილობას არ ვამოწმოთ. აი, როდესაც მხარეს გაუგზავნით შეტყობინებას, მხარემ უნდა წარმოადგინოს 4 სავარაუდო მოქმედება. ანუ აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომელი უგზავნის შეტყობინებას მის წინააღმდეგ დაწყებული წარმოების თავობაზე და სთავაზობს. ან აღიაროს დავალიანება, ან უარი განაცხადოს, რომ არ აღიარებს, პროტესტი წარმოადგენს ასეთ ქმედებას ქვია პროტესტი. საერთოდ არ ვიცნობ ამ კი, 10,000-დან ვაღიარებ 5,000, ანუ ნაწილობრივ აღიარებას და შესაბამისად მხოლოდ 5,000-ზე ვიწყებთ წარმოებას, ან პირდაპირ შემოგთავაზოს. კი, ვაღიარებ, თუ შეიძლება მორიგების პირობებით შემოგთავაზოთ. ანუ აი ეს 4 მოქმედებიდან ერთ-ერთი უნდა განახორციელოს. მოდით 4-ვე ძალიან ესეთი მნიშვნელოვანია 4-ვე და გავუყოთ თავიდან. თქვენ ჩვენ სამზარეულოში დაწერილ ხელშეკრულებას ეჭვის ქვეშ არ აყენებთ? მხარემ უნდა დამიყენოს, რამდენად გადახდილი აქვს, არ აქვს გადახდილი. თუ თქვენ არ გამოიყენეთ, ქალბატონია, ამ 4-დან ერთ-ერთი და არ წარმოადგენთ პროტესტი და საერთოდ იგნორი გააკეთეთ ამ შეტყობინების ჩაბარებიდან, ეს ითვლება თქვენს მიერ აღიარება და გამოდის ბრძანება დავალიანების გადახდევინების შესახებ და შემდეგ უკვე მიექცევა ის აღსასრულებლად. ხოლო შემდგომი პროცედურა არის უკვე იძულებითი მოქმედებების განხორციელება აღმასრულებლის მიმართ. კარგით, კიდევ ჩაგეკითხებით. დაუშვათ, ნამდვილად ასე იყო და მე თქვენ 5 წლის წინ გასესხეთ ეს ფული და ნამდვილად უნდა დაგებრუნებინათ 5 წლის შემდეგ ან პროცენტით, ანუ პროცენტად, ნუ რაზეც იყო ლაპარაკი, მაგრამ 5 წელი გავიდა და თქვენ არ შეასრულეთ ეს ხელშეკრულება კი არა და ეს შეთანხმება ჩემთან მიმართებაში. მე მოვდივარ ეროვნულ ბიუროში, ეროვნული ბიურო კი უგზავნის განცხადებას ამ მეორე მხარეს და ის იცახის, რომ საერთოდაც არ ვიცნობდი ქალბატონია დანელიას და ეს რა უთქვამს კაცო. თქვენ ხო არ ხართ გამოძიების ბიურო, თქვენ ხო არ გამოიძიებთ ამას? ჩვენ მხოლოდ პროტესტი თუ შემოვა ქალბატონია, ეს იმას ნიშნავს, რომ აღსრულების ეროვნული ბიურო წყვეტს გამარტივებულ წარმოებას და უკან უბრუნებთ განცხადებას აღნიშნულ ფულს. ამის შემდეგ განცხადებელი რას აკეთებს? მიდის სასამართლოში? რჩება უფლება, რა თქმა უნდა, მიმართოს სასამართლოს და უკვე სასამართლოს გზით მიიღოს ის დაკმაყოფილების საშუალება, რომელიც მას მიაჩნია. უბრალოდ სასამართლო ხარჯები გამოირიცხება ამ შემთხვევაში და გამოირიცხება დრო და ნერვები. სწორედ, ძალიან სწორი შენიშვნაა. აღსრულების ეროვნულ ბიუროში, როდესაც მოქალაქე მოდის გამარტივებული წარმოების დაწყების მიზნით, ეს არის ერთი ფანჯრის პრინციპი ჩვენთან და რაში გამოიხატება თუ შეიძლება გავაკეთოთ. აი თქვენ ბრძანდებით, გააქვთ ასეთი მოთხოვნა, მობრძანდით აღსრულების ეროვნულ ბიუროში, შემოიტანეთ სააპლიკაციო განაცხადი, ასე ქვია ამ ფორმის შევსების განცხადების ფორმას, ითხოვთ ამ ბრძანების გამოცემის შემთხვევაში დაუყოვნებლივ აღსრულებას, იხდით საფასურს, რომელიც დამტკიცებული არის იუსტიციის მინისტრის ბრძანებით და ჩვენ ვიწყებთ გამარტივებულ წარმოებას. გამოვიდა გამარტივებული წარმოება დასრულდა, ხო? გამოვიდა ბრძანება, თქვენი მოსვლა სულაც არ მჭირდება, დაუყოვნებლივ მიექცევა აღნიშნული ბრძანება იძულებით აღსასრულებლად იგივე ერთი ფანჯრის პრინციპით მეორე სამსახურში გადავა და დავიწყებთ უკვე იძულებით აღსრულებას. ნახეთ თქვენ დაზოგეთ. სასამართლოში წასვლა პირველ რიგში, მის შემდეგ გადაწყვეტილების გამოტანა, მისი კანონიერ ძალას შესვლის შემდეგ თქვენ კიდევ უნდა მიბრძანდეთ სასამართლოში და სააღსრულებო ფურცელზე გააკეთოთ განაცხადი, აიღოთ სააღსრულებო ფურცელი, შემდეგ წამობრძანდეთ აღსრულების ეროვნულ ბიუროში, გადაიხადოთ საფასური და უკვე აიმდენი დრო დახარჯოთ. მაშინ, როდესაც თქვენ ერთი ფანჯრის პრინციპს გთავაზობთ აღსრულების ეროვნული ბიურო გამარტივებული წარმოების სამსახურის პრინციპით. გადასარევი შემთხვევა, კი ბატონო, გეთანხმებით. ესე იგი, იმ შემთხვევაში თუ ადამიანი ფიქრობს, რომ ის ნამდვილად მოვალია, ოღონდ ვერ იხდის დავალიანებას, ის ცდილობს, რომ თქვენ იყოთ მომრიგებელი. დიახ. რამდენ ხშირია სტატისტიკაც თუ იცნობთ, ქალბატონო ეკა, ასე როცა მიგიმართავთ ადამიანისთვის, მოგიხსენებათ, რომ როცა ადამიანი სულ დღეშია ჩავარდილი და ვერ იხდის ვალს, ძალიან უჭირს მას აღიარება იმისა, რომ ნამდვილად არის მოვალე და ურჩევნია მას, რომ გაწელოს დრო და არ ვარ ბატონო მოვალე თქვას და სანამ სასამართლო პროცესები დამთავრდება 1, 2, 3, შეიძლება მესამე პროცესამდეც გავიდეს, ნუ გავიდეს რამდენიმე. ამ გასავცობად, მოდი ყველა პრინციპს ვიტყვით, რომ აღსრულების ეროვნულ ბიუროში მარტო გამარტივებული წარმოება არის, უფრო იძულებითი ღონისძიებებიც ჩვენ ვიცით ხომ, რამდენად რთულია და ერთი მოქალაქე მაინც მომხდარა. თუნდაც ასე ვთქვათ, ადმინისტრაციული ჯარიმის შემთხვევით, აღმოჩენის შემთხვევაში, რომელსაც დავიწყებული ქონდა იმ ჯარიმის არსებობა, აღარ გვახსოვდა საერთოდ, ან არც ვიცოდით ამ ჯარიმის არსებობის თაობაზე და უცებ
ვუწევ ჩვენი ხელფასი არის დაკავებული ბანკის ოპერატორების დიდი შოკი ადამიანისთვის მithumetes რომ ყოველ წამს შენ გაქვს რაღაცა გადასახდელი კრედიტი აი მინდა აღვნიშნო ხაზგასმით რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ძალიან შეიცვალა აი ძალიან საგრძნობლად არის შეცვლილი აღსრულების ეროვნული ბიუროს პოლიტიკა ძალიან მაქსიმალურად არის ჩართული აღსრულების ეროვნული ბიურო მორიგებით საქმეების დასრულების თავაზე იმიტომ ძალიან რთულია ჩვენ გვესმის რამდენად სირთულეებთან არის დაკავშირებული თვითონ იძულებითი მოქმედებები რას განიცდიან მხარეები თავისთავად ცხადია და მინდა გითხრათ რომ აი ამ პროცესში ჩართული არის მხარეთა ინტერესების დაცვის მენეჯერები და სოციალური მუშაკები ამოქმედდა და ყველა გამოსახლების საქმეზე აი ყველაზე რთული პროცედურა ალბათ დამეთანხმებით იძულებითი აუქციონის შემდეგ არის გამოსახლება როდესაც მივდივართ სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე თავისთავად ცხადია გამოსახლების ეტაპზე და იქ გვხვდება ბავშვების არასრულწლოვანები ან მოხუცებული ხო საკმაოდ რთული თემა და აი ჩვენი სოციალური მუშაკები ძალიან მაგარი ასე ვთქვათ ასეთ სიტყვას ვიტყვათ ძალიან ეფექტურია სოციალური მუშაკის როლი ისინი ამზადებენ აი ამ ყველაფრისთვის წინდა წინ სწავლობენ თვითონ საქმეს და უნდა აღინიშნოს აი მე ბოლო 6 თვის სტატისტიკის მაჩვენებელი მაქვს ამოღებული თქვენი ნებართვით თუ შეიძლება გამოვაქვეყნებ რომ 2017 წლის იანვრიდან ივნისის ჩათვლით მხარეებს შორის მორიგებისა და განწილვადების მაჩვენებელმა შეადგინა 6643 ან საკმაოდ კარგი მაჩვენებელი და ეს ჩვენთვის პირადად ჩემთვის არის ძალიან საამაყო მაშინ როდესაც ჩემი სამსახური მაქსიმალურად ცდილობს მხარეები ასე ვთქვათ სამსახურს იმიტომ რომ აბსოლუტურად როდესაც ასეთი განცხადება შემოდის მაქსიმალურად ერთვებიან უკვე თავისთავად ცხადია აღმასრულებელთან ერთად მხარეთა დაცვის მუშაკები მენეჯერები და აი სოციალური მუშაკი ძალიან მომწონს ეს ტერმინიც თვითონ მაქსიმალურად აქტიურად არიან ჩართული თითოეული ასე ვთქვათ პრობლემური საქმის მორიგების დასრულებასთან დაკავშირებით 2017 წლის ივნისის ბოლოს აი წარმოებაში არსებული 7956 საქმიდან ალიმენტი ყველაზე პრობლემური თემა, მოდი არასრულწლოვანებს ეხებათ 4077 დამთავრდა მორიგებით. მე ვფიქრობ, რიცხვები ეს არ არის მოგონილი, ჩვენ საიტზე ყოველთვის იდება სტატისტიკური მონაცემები, თითოეული მონაცემის გადამოწმება შეგვიძლია და ეს არის ძალიან საინტერესო. რაც შეეხება ადმინისტრაციული ჯარიმები, ხო თავისთავად ცხადია, ეს სიტი პარკის ჯარიმები, ავტოსატრანსპორტო, ასე ვთქვათ, საშუალებებით 5 ლარიანი ჯარიმა, რომელსაც შეიძლება დაგვავიწყდეს და ის ერთი თვის განმავლობაში შემდგომ 75 ლარი ხდება უკვე. წარმოიდგინეთ დღეს სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე შეიძლება იყოს პენსიონერი, სტუდენტი ან სოციალურად დაუცველი, ასე ვთქვათ, პირი და მისთვის საკმაოდ დიდ თანხას წარმოადგენს და დიდ პრობლემებთან არის დაკავშირებული აღნიშნული ჯარიმის გადახდა. აი ჯარიმებთან დაკავშირებით იანვრიდან მარტის ჩათვლით მაქვს ასეთი განწილვადების პროცედურა გვაქვს ჩვენ გაუკეთდა 5075 მოქალაქეს. ან ეხლა ნახეთ თავმჯდომარეს აქვს უფლებამოსილება, თუ კი მხარე მიმართავს, მას შემდეგ რაც მისი მიმართ დაიწყება ადმინისტრაციული ჯარიმა ან სისხლის ჯარიმა და ვერ იხდის ერთდროულად საკმაოდ რთულია მისთვის აღნიშნული თანხის ერთბაშად გადახდა განწილვადებას ბრძანება გამოდის თავისთავად ცხადია განწილვადება კეთდება გრაფიკის მიხედვით უბრალოდ ეს გრაფიკი ჩვენ უნდა დავიცვათ და მივყვეთ ერთდროულად აი ამ განწილვადების დროს სააღსრულებო მოქმედებები შეჩერებულია ხოლო თუ კი ჩვენ დავარღვევთ ამ გრაფიკი დადგენილ ასე ვთქვათ თანხის გადახდას თავისთავად ცხადია ეს უკვე იწვევს სააღსრულებო წარმოების გაგრძელებას. მე ვფიქრობ, ძალიან შანსი აქვს მოქალაქეს, ერთდროულად ძალიან რთულია, თუნდაც იმ 200 ლარის მოძიება, 500 ლარის მოძიება, თავისთავად ცხადია და თავმჯდომარე აკეთებს, ასე ვთქვათ, ანუ ლიბერალური გახდა პოლიტიკა ადამიანების მიმართ. მე ვფიქრობ, რომ იცით, სააღსრულებო კანონი იძლევა შესაძლებლობას, აი ამ სამსახურების მეშვეობით მაქსიმალურად შეუმსუბუქოთ ახლა საზოგადოებას და მოქალაქეებსაც ჩვენთან აქვს საქმე მაქსიმალურად ჩავერთოთ, დავეხმაროთ, გაუწიოთ კონსულტაციას, ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის აი ამ პერიოდში კონსულტაციის, ასე ვთქვათ,
რას ნიშნავს ეს კონსულტაცია და როგორ ეს ყოველდღიურად იზრდება? იყო პრეცედენტები თითქოს, ასე ვთქვათ, ზარები არ მუშაობს, რაღაცა პრობლემები იყო. კი, აღსრულების ეროვნული ბიურო თვითონ ასეთ პრობლემას ძალიან, ასე ვთქვათ, გულისხმიერად ეკიდება, მაქსიმალურად ცდილობს აი ამ პროცესების დარეგულირებას. ყოველ მაქსიმალურად ცდილობს გაიზარდოს ეფექტური გახდეს უფრო ეს კონსულტაცია, გაიზარდა რაოდენობა კონსულტანტების, რომ არ იყოს შეფერხება ზარებს შორის, ასე ვთქვათ. ძალიან სასიამოვნო ამის მოსმენა, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ ადამიანებს ქონიათ პრობლემა, გირეკავენ და გადის, ვთქვათ, 1 დღე, 2 დღე, 3 დღე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანებისთვის, სამუშაო დღე კი მოგეხსენება ძალიან სწრაფად გადის და ვერ ახერხებენ დაკავშირებას აღმასრულებელთან. გასაგებია თქვენც ძალიან პატარა შტატი გყავთ და საქმეები არის ძალიან მოცულობითი და ბევრი და გასაგებია რატომაც ვერ პასუხობთ, თუმცა ადამიანის მდგომარეობის ალბათნა შეხვიდეთ და აი როგორ ახერხებთ ამის გაკეთებას. მინდა გითხრათ, რომ ეს ვინაიდან ასეთი სიტუაცია, სწორედ ამიტომ დადგა დღის წესრიგში, ასე იგი გაფართოვდა, გაიზარდა კონსულტანტთა რაოდენობა. მზად არის დღის მდგომარეობით აღსრულების ეროვნული ბიურო კონსულტაცია გაუწოდეს როგორც ცხელი ხაზის მეშვეობით, ასე ვთქვათ, ამ ზარების მეშვეობით ადგილზე მოსვლითაც შესაძლებელია, მომსახურება ელექტრონულადაც შესაძლებელია. მე ვფიქრობ, არჩევანის საშუალებას უკვე მოქალაქეს აძლევს აღსრულების ეროვნული ბიურო, თუ როგორ მომართავს აღსრულების ეროვნული ბიუროს შესაბამისი კონსულტაციის მიღებისას. მე დარწმუნებული ვარ, არც ასეთი განაცხადი უპასუხოდ გაუცე პაწერილის პასუხის გაცემა გამორიცხულია. მე ვერც ვუშვებ, რომ განცხადებით მომართოს მოქალაქემ და მას არ გაეცეს შესაბამისი პასუხი. მინდა ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ცხელი ხაზის ტელეფონს, ეს არის 2 759 659, ელექტრონული პოსტა არის info@, ასე ვთქვათ, mbi.gov. აღსრულების ეროვნული ბიუროს პოლიტიკა არის, მინდა გითხრათ, დავების მორიგებით დასრულება სრული აი ამ სიტყვის ნიშნობით. მე ვფიქრობ, რომ კონსულტაცია ეს არის საკმაოდ შეგვიძლია ვეხმარებით მოქალაქეებს აი ამ კონსულტაციის პირობებში განცხადების შემიძლია არ ვთქვა, რომ ხშირად ვარ ხოლმე თქვენს კონსულტანტებთან და ყველანი ისინი არიან ძალიან კარგი ადამიანები, ძალიან გულისხმიერები, ძალიან გულთან ახლოს მიაქვთ ადამიანის და მოქალაქის პრობლემა და აკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ რაც შეიძლება მინიმალურად დაზარალებული და მაქსიმალურად ეფექტურად, ვთქვათ, მოარიგოთ ეს ადამიანი. ეს მორიგების პირობა თქვენ მოგეხსენებათ 2015 წლის დეკემბრიდან საქართველოს კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილებების შედეგად სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე უკვე აღარ დაიშვება გამოსახლების პროცედურა, ხო? თავისთავად ხარ ეს უკვე ცალკე პროცედურაა. თქვენთვისაც ალბათ დიდი სტრესია, როდესაც ადამიანებს ასახავთ. არა, ნამდვილად არ არის სასიამოვნო, როდესაც ასე ვთქვათ, მოხუცებულის ისეთი მრავალშვილიანი ოჯახის გამოსახლება დგება და ძალიან საამაყო, როდესაც აღსრულების ეროვნული ბიურო, ასე ვთქვათ, ძირითადად არიან ხოლმე ესეთი პირები, ცხოვრები, ვინც ფლობენ აი ამ ბინას, რომლებიც არიან იძულებით გადაადგილებული პირები და კიდევ უფრო ორმაგად, ასე ვთქვათ, მტკივნეულია, მათ ერთხელ უკვე განიცადეს ეს ტკივილი, ასე ვთქვათ, და შემდეგ ისევ აღსრულების ეროვნულ ბიუროში რაღაცა გაურკვევლობიდან გამომდინარე და გადაწყვეტილების საფუძველზე კიდევ უწევთ თავიანთი, ასე ვთქვათ, საკუთრების დათმობა. მე ვფიქრობ, რომ დღეს აღსრულების ეროვნული ხმამაღლად შეიძლება ითქვას, რომ აღსრულების ეროვნული ბიურო მაქსიმალურად ხელს უწყობს, ასე ვთქვათ, მორიგებების მეშვეობით აი ამ გამოსახლებების უმტკივნეულოდ ჩატარებას. ყოფილა შემთხვევები, რომ ზუსტად გამოსახლების დღეს, როდესაც გამოცხადებულან აღსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლები ბინა უკვე თავისით იყო დაცლილი და გასაღებები გადაუციათ მესაკუთრისთვის ძალიან უმტკივნეულად. ეს სწორედ იმ სოციალური მუშაკების და მხარეთა ინტერესების მენეჯმენტის დამსახურებით ხდება სრული აი ამ სიტყვის მნიშვნელობა და ძალიან საამაყოა. თქვენ ალიმენტი წამოგცდათ და არ შემიძლია არ კითხოთ, ძალიან მტკივნეული თემა არის ესა. როდესაც ერთ-ერთ მშობელს ეკისრება ალიმენტი და ამ ადამიანს საერთოდაც არ აქვს არანაირი შემოსავალი. რა საინტერესოა, რა შვებით ხოლმე ამას უყურებთ თქვენ? ძალიან რთულია ზოგადად ისეთი სააღსრულებო ფურცლების აღსრულება, როდესაც არასრულწლოვან ბავშვებზეა საუბარი, თავისთავად ხდება ეს ალიმენტი კიდევ ერთი ძალიან მტკივნეული თემა, როდესაც დამატებით სჭირდება მშობელს იმის შეხსენება, რომ მას შვილი ყავს და უნდა აღზარდოს და უნდა აღზარდოს და მარტო აღზრდა ესე სიტყვით ვერ იქნება, თუ მას არ შეუქმნით შესაბამისი განვითარებისთვის საჭირო პირობები არ შეუქმნით. რთულია ნამდვილად ასეთი სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულება.
არის შემთხვევები, როდესაც გვხვდება ადგილზე მოვალე, უმუშევარი, არანაირი საბანკო ანგარიშები მას არ აქვს, არანაირი ქონება რეგისტრირებული არ არის და ერთადერთი ბერკეტი არის ის, რომ ასეთი კატეგორიის საქმე, როდესაც შემოდის არაუზრუნველყოფილი კატეგორია გვქვია, ასე ვთქვათ, როდესაც არ არის მოთხოვნა უზრუნველყოფილი, არსებობს ასეთი ინსტიტუტი აღსრულების ეროვნულ ბიუროში, ასე ვთქვათ, კანონიდან გამომდინარე მოვალეთა რეესტრი. პირი მოვალეთა რეესტრში რეგისტრირდება მას შემდეგ, რაც მის წინააღმდეგ იწყება აღსრულება. ანუ თუ ჩვენთან შემოვიდა დღეს არაუზრუნველყოფილი კატეგორიის საქმე, ალიმენტი თუნდაც, ამ სააღსრულებო ფურცელში მოცემული პირი დაუყოვნებლივ უნდა დარეგისტრირდეს მოვალეთა რეესტრში. და რას ნიშნავს მოვალეთა რეესტრში? პირი მოვალეთა რეესტრში რეგისტრაციის მომენტიდან მომსახურების სააგენტოში რეგისტრირებულ მის ავტომანქანას, ცეცხლსასროლ იარაღს თუ ასე ვთქვათ ბინა საჯარო რეესტრში საკუთარი სურვილით ის ვეღარ განკარგავს. ანუ მას ეზღუდება მისი ქონების განკარგვის საშუალება. ვიდრე არ დაიფარება მისი დავალიანება და ვიდრე მისი ასე ვთქვათ მის მიმართ არ დასრულდება სააღსრულებო წარმოება. ქალბატონო ეკატერინე, არ შემიძლია რომ კიდევ არ ჩაგეკითხოთ ალიმენტზე, თუმცა იქამდე მსმენელი გყავს და გთხოვთ მოიმარჯვოთ მოსასმენები. გისმენთ ქალბატონო, თქვენ ხართ ეთერში, გისმენთ. მადლობელი ვარ. ქალბატონო ეკატერინე, მითხარით თქვენი კოორდინატები. აი ცხელი ხაზი, თქვენი შესაძლოა ლაპარაკობს, რომ მე ხანში შესული ქალი ვერ ვიმახსოვ. 2-74 ერთი წუთით ქალბატონო, აი შემეშალოს. დიახ, ჩვენი ტელეფონის ნომერი არის 2-759 დიახ 659. პასუხობს ხო ეს ნომერი? აუცილებლად ქალბატონო. დიდი მადლობა, გაიხარეთ, როგორ გეკნებათ კითხვა ქალბატონო? აუცილებელი, ეხლა არა მაქვს საერთოდ. აღზანდებოდეთ. მადლობთ. ქალბატონო ეკატერინე, თუ შეიძლება დავასრულები მოვალეთა რეესტრს, გარდა ამისა, მოვალეთა რეესტრში, როდესაც რეგისტრირდებით, საბანკო ანგარიშებზეც, ასე ვთქვათ, რომცა გქონდეთ გახსნილი და ოდესღაც რო გახსნათ. აი, როგორც კი გაიხსნება ვალდებულება, უნდა ჩვენ გვეცნობება აღნიშნულის თაობაზე. შეიძლება დღეს თქვენ ქონებას არ ფლობთ, მაგრამ 3 წლის შემდგომ შეიძინოთ და ჩვენ აუცილებლად აღნიშნულის თაობაზე, ასე ვთქვათ, გვეცნობება როგორც მომსახურების სააგენტოში რეგისტრირებულ მოძრავ ქონებაზე, ასევე უძრავ ქონებაზე, რომელიც დარეგისტრირდება საჯარო რეესტრში და თქვენ არ მოგეცემათ აი ამ ქონების თქვენი სურვილისამებრ განკარგვა, ვინაიდან თქვენ ბრძანდებით მოვალეთა რეესტრში. ძალიან რთულია, ასე ვთქვათ, როდესაც ალიმენტია დაკისრებული, რა უნდა მაქსიმალურად ვწდევ. კიდევ არის ერთი ბერკეტი, როდესაც ქონებრივი მდგომარეობის წარმოადგენის ვალდებულება აქვს პირს, მან უნდა წარმოადგინოს, შეიძლება რეესტრში არ არის რეგისტრირებული, მაგრამ ფლობს რაიმე ისეთ ქონებას, რომელიც, ასე ვთქვათ, ფლობელობაში აქვს, ან შეიძლება სამომავლოდ უნდა მიიღოთ ასეთი მოთხოვნის დაყადაღებაც არის შესაძლებელი. ნუ არის რამდენიმე პროცედურა, ხა თითოეული საქმე თავისი ინდივიდუალურობით გამოირჩევა და თითოეულ საქმეს სხვაგვარი მიდგომა ჭირდება. მე მიმაჩნია, როგორც იურისტს არ არსებობს ორი ერთგვაროვანი საქმე. თითოეულ საქმეს ცოტა ასე ვთქვათ, სხვა ინდივიდუალურად უნდა მიუდგეთ და შევაფასოთ თითოეულ საქმეს. ესეთი ამბავი რომ არის, რომ ვთქვათ, ბავშვი არის 5 წლის და მას ენიშნება ალიმენტი, ნუ მამამ უნდა უხადოს ყოველთვიურად. 5 წლის გახდა ეს ბავშვი, მამა სამსახური არ აქვს, 6 წლის, 7 წლის, 8 წლის და ბოლოს უთხრათ გახდა 9 წლის ეს ადამიანი და მამა მიშოვა სამსახური. მთელი 5 წლიდან 9 წლამდე დაგროვილი თანხა უნდა გადაეცეს ამ ბავშვს. როდესაც ქონება გამოჩნდება, დავალიანება რაც არის, საბოლოო აბსოლუტურად სასამართლო გადაწყვეტილებით დაკისრებული თანხა ნებისმიერ დროს სრულად უნდა მოხდეს მისი აღსრულება. ქალბატონო ეკატერინე, თუ ადამიანს არ აქვს საერთოდ არანაირი ქონება და მას აქვს დაუშვათ $1,000,000 ვალი, არის აღსრულების ეროვნული ბიუროს თქვათ აი მაშინ რა ქვია მოვალეთა რეესტრში და ყველაფერი. ვალაუვალია ეს მევალე. რამდენი ხანი არის ხანდაზმულობა იმისა, რომ მას ეს ვალი ჩამოეწეროს ესე? აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით ხანდაზმულობა არ არის 34
ოთხში პირდაპირ არის ამაზე საუბარი, ალიმენტის კატეგორიის აქვე ეს ბავშვის სრულწლოვანობამდეა დამოკიდებული და ის 10 წლიანი ხანდაზმულობა, რომელიც ზოგადი არის სამოქალაქო კოდექსის დადგენილი, მოცემულ შემთხვევაში ვერ გამოვიყენებთ. ალიმენტზე არ გეკითხებით. დაუშვათ სხვა ქონება აქვს ადამიანს, რომელიღაც ერთი ადამიანის მილიონი აქვს მეორე. ძალიან საინტერესო შეკითხვა მინდა გითხრათ, რომ თანხის გადახდევინებასთან დაკავშირებულ საქმეებზე თუ წარმოების დაწყებიდან გავიდა 2 წელი, აღმასრულებელმა მოიწია ყველა ქონება, ბანკებიდან, საჯარო რეესტრიდან, მომსახურების სააგენტოდან, ქონებრივი ნუსხა ჩაბარებულია, ასე ვთქვათ, მოძრავი ნივთებით არაფერი, თუ წარმოების დაწყებიდან გავიდა 2 წელი და მოვალეს არანაირი ქონება არ გააჩნია, აღმასრულებელი კრედიტორს უგზავნის შეტყობინებას აი ამ ინფორმირების თაობაზე და აძლევს წინადადებას. თუ სურს გაგრძელდეს აღნიშნული წარმოება კიდევ 1 წელი, მან უნდა გადაიხადოს ამისთვის საფასური 1 წლისთვის. შესაბამისად აღმასრულებელს უხდის ამას. აღმასრულებელს არა, აღსრულების ეროვნული ბიუროს საუბარი და შესაბამისად თუ არ გადაიხდის, აი ამ წინადადების ჩაბარებიდან 1 თვის ვადაში შეუსრულებელის სახით დაუბრუნდება კრედიტორს აღნიშნული სააღსრულებო ფურცელი, თუმცა იმ საერთო ხანდაზმულობის ვადით კრედიტორს კვლავ აქვს მომართოს აღსრულების ეროვნულ ბიუროს აღნიშნული სააღსრულებო ფურცლის აღსრულების მიზნით. ძალიან საინტერესო ექსკურსია იყო. კიდევ ძალიან აწუხებს ჩვენს რადიომსმენელს ერთი კითხვა. თუ ადამიანს არ აქვს არანაირი ქონება, მაგრამ ის ცხოვრობს, კრედიტორი ცხოვრობს ნაქირავებ ბინაში. რა შვება მაშინ მე ძალიან ხშირად გამიგია რომ მოვიდა აღმასრულებელი სხვისი ქონება ნაქირავებ ბინაში, რასაც მე ქირით ვიღებდი, მაცივარია ეს თუ სარაცხი მანქანა თუ სხვა რაღაც ნივთები და უყადაღები აღმასრულებელს ისე რომ ეს არ არის ჩემი ნივთები და სხვა ადამიანისთვის მეუყენებ ეს არ არის და წაუღიათ ეს ნივთები. ამ შემთხვევაში როგორ არის პროცედურა გაშვებით? როგორც მე აღვნიშნე, სააღსრულებო კანონით არის გაწერილი თითოეული საქმის აღსრულების ასე ვთქვათ პროცედურა. თანხის გადახდევინებასთან დაკავშირებულ საქმეებზე არაუზრუნველყოფილ საქმეები უფრო რთულია, ასე ვთქვათ, იმიტომ უზრუნველყოფილში პირდაპირ არის მოთხოვნა, რასთან აქვს საქმე და სააღსრულებო ფურცელი ხელმძღვანელობს. აღსრულების ეროვნულ ბიუროში სააღსრულებო წარმოება იწყება კრედიტორის განცხადების და სააღსრულებო ფურცლის დედნის წარმოდგენის შემთხვევაში. სააღსრულებო წარმოებათა შესახებ საქართველოს კანონის 21 მუხლით მოცემული არის რეკვიზიტები. ეს არის აუცილებელი პირობა. ვინაიდან აი ამ რეკვიზიტებში აუცილებელი სწორედ ის არის რომ არის მოვალის ვინაობა და მისი იურიდიული მისამართი. შესაბამისად აღსრულების ეროვნული ბიურო შეტყობინებებს აგზავნის სწორედ აი ამ იურიდიულ მისამართზე, რაც არის მითითებული. იქიდან გამომდინარე, როდესაც ადგილზე მისვლისას აღმასრულებელი მიდის სწორედ იმ მისამართზე, რაც სასამართლომ ან ადმინისტრაციულმა ორგანომ მიუთითა, თავის თავაცხადია აი ამ სააღსრულებო ფურცელში, აღმასრულებლისთვის კანონი იძლევა 54 მუხლია ასეთი ივარაუდება, რომ ნივთები, რომელსაც იმ მისამართზე პოულობენ, იგულისხმება მოვალის საკუთრება. ამ შემთხვევაში აღსრულების ეროვნული ბიურო აკეთებს კანონიდან გამომდინარე, ახორციელებს კანონით მინიჭებულ უფლებებს და ძალიან საინტერესოა ის, რომ თქვენ პრეტენზია გაგიჩნდათ, რომ თუნდაც თქვენი შვილის ვალის ნაცვლად თქვენს მიერ შეძენილი ან ასე ვთქვათ, ნივთები იქნა დაყადაღებული, თქვენ გეძლევათ შესაძლებლობა აუცილებელი პირობა, როდესაც ასეთ მოქმედებას აღმასრულებელი ახორციელებს, დამერწმუნეთ აღმასრულებელი გიმარტავთ თვითონ ამ დაინტერესებულ პირს, რომ თქვენ გაქვთ უფლება მიმართოთ სასამართლოს ასეთ სარჩელებს ნივთებს წაიღებდეთ? ანუ დაყადაღებული ოღონდ სახში ტოვებთ? კი ბატონო, დიახ, დაყადაღდა, შესაძლებელია იმ მომენტში ვერ მოხდეს მისი გატანა ნივთის, მაგრამ ეს დაყადაღებული ნივთების შენახვა პასუხისმგებელი პირი ამ დაყადაღების აქტის დროს ხელმომწერი არ შეიძლება ამ ნივთების დაზიანება, გასხვისება და იქვე არის განმარტებული, რომ ეს ისჯება სისხლის სამართლის წესი. აი, როდესაც აღმასრულებელმა განახორციელა, თუნდაც თქვენს მიერ ნახსენები მაცივრის, სარეცხის მანქანის დაყადაღება, აღმასრულებელი თუ თქვენ გამოხატავთ პრეტენზიას, რომ აი თქვენი ნივთი მოხდა, ასე ვთქვა, დაყადაღება და არა თქვენი შვილის, გაგიმარტოთ აღმასრულებელი აუცილებლად, რომ თქვენ გაქვთ უფლება მიმართოთ სასამართლოს, მოითხოვოთ ქონების ყადაღისაგან გათავისუფლება და გახდებით, ასე ვთქვათ, აი ამ ნივთის მფლობელი უკვე სასამართლოს ძალიან დიდი ხანი ჭირდება და ამასობაში თქვენ სახშირდებს ისევ ნივთები. იცით რა არის, თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ სასამართლოს და სანამ ძირითადი სარჩელის განხილვა
მოხდება მოითხოვოთ უზრუნველყოფას რომ არ მოხდეს ამ დაყადაღებული ნივთების აუქციონზე გადანა და განჩინებით მოგმართოთ აღსრულების ეროვნულ ბიუროს და ეს იგულისხმება რომ ჩვენ ჩერდებით ამ ნივთების რეალიზაცია არ მოხდებათ მე უკვე თქვენ მშვიდად წყნარად აგზელებთ ძირითად სარჩელს მინდა აღვნიშნო აქვე რომ ეს არის ვინდიკაციური სარჩელი და ხანდაზმულობა არ ვრცელდება და შესაბამისად სამოქალაქო წესით განიხილება და ძალიან მნიშვნელოვანი ამ კატეგორიის სარჩელებზე პირი რომელიც სარჩელს შეიტანს მოპასუხი არის ის კრედიტორი და მოვალე რომლის სასარგებლოდ და რომლის საწინააღმდეგოდაც მიმდინარეობს აღსრულების ეროვნულ ბიუროში წარმოება. კვლავ რადიოსმენელი ყავს ხაზზე გისმენთ ეთერში ბრძანდებით. გამარჯობათ ქალბატონოია და გამარჯობათ ქალბატონო ეკა. გამარჯობათ. დიდი მორიდებით მადლობას ვეუბნებით თქვენს გონებრივ ნიჭს. ეხლა აღსრულების ბიურო დანებ 2010 წლიდან შეიქმნა მგონი. 2008 ესე იგი ნაციონალების დროს. ხო და მე საერთოდ რო უყურებ ახლა ამ იმას სიტუაციას სასამართლო პროკურატურის მუშაობას, როცა კანონი არ კანონობს, ძალიან ძნელია აღსრულების ბიუროს გაუჭირდება საერთოდ. მე ახლა თავიდან ბოლომდე რაც მოვიდა ბატონის შევარდნაძე და აქ ოცნება და ისა წესრიგი სასამართლო და პროკურატურაში აღარ არის. ახლა გუშინდელი იმას რო უყურე ეხა ბავშვურად რო იქცეოდნენ იმაში იუსტის უმაღლეს საბჭოში და მიუთით ეს მაგას რომ წესრიგი ყოფილიყო ეხა და ოქმი რო გაოქმეს. ამის შემდეგ აღსრულების ბიუროს ძალიან გაუჭირდება. მე ვამხილე სასამართლოს დიდუბე ჩუქურეთის სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე რომელიც კორუფციაში იყო ჩაბმული და ის ვაუჩერები ქონდა ჩვენ იქ იმაში ერთ-ერთ კომპანიაში. ბატონო თქვენ კითხვათ რომ გააკოტრა. მე იუსტის უმაღლეს საბჭო როცა ამხელდი კორუფციაში მოსამართლე და იმას პასუხს არ აძლევდნენ. თურმე ეს პარლამენტს ქონდა ხალბატონი ბურჭანაძის გამოგზავნილი საიდუმლოდ რომ თუ მოსამართლე ტყუოდა მომჩივანს არ უნდა ცნობოდა. მე უცხარი რატომ მეთქი იმას ბატონი კუბლაშვილს ხო და პავლეს და იმან მითხრა ასე ამიხსნა ეს იმიტომ ხდებაო პასუხს იმიტომ არ გაძლევენო რომ იმაზე შემოქმედებაო და რაღაცა ამ საქმეებს ჩვენ ვერ განვიხილავთ კერძოდ თუ გაქვთ კითხვა ქალბატონ ეკატერინეს და სხვანაირად ჩვენ ამ საქმეებს ვერაფრით ვერ გიპასუხებთ. აი ახლა რო არის ეს რა ქვია კორუფცია თუ არ დაწყნარდება რა მნიშვნელობა როცა ქურდული მთავრობა მოვიდა ანაბრები ხალხს აართვეს ჯიბის ბანკები რო აი ახლა ის რა ქვია ქალბატონი ეკა მინდა ერთი შევეკითხო აი ჯიბის ბანკები რო გაიხსნა ოდა ხალხს რო ფული რო დასტაცეს აი ამ მაგაზე რას ფიქრობს დიდი მადლობა მე მადლობ ყურადღებისათვის წარმატებულ და სასიამოვნო დღეს გისურვებ და წარმატებულ ეთერს ქალბატონოია. დიდი მადლობა ბატონო ჩემო უბრალოდ თქვენ ალბათ საფინანსო კომპანია საქართველოს იგულისხმეთ და ჯერ ძიებაშია. ის არა ეხლა იქ ეთყობა სხვა კომპანია არის კი ბატონო თუმცა გუშინ დამთავრდა კი ბატონო სასამართლო პროცესი რამდენადაც მე ვიცი მიესაჯათ ამ ადამიანებს 8, 9 და 10 წელი და ასე დასრულდა ეს საქმე და საფინანსო კომპანია საქართველოს და მსგავსი კომპანიების საქმე ალბათ ჯერ აღსრულებაში თქვენ არ გადმოგეცათ? იცით ძალიან სამწუხაროა ნამდვილად როდესაც ადამიანებს ანაბარიში აქვთ და შემდეგ აი ესეთ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან თუმცა აღსრულების ეროვნული ბიურო ჩვენ დასაწყისში აღნიშნეთ მხოლოდ იმ შემთხვევაში ჩაერთვება, როდესაც გვაქვს ახალზე სასამართლოს გადაწყვეტილება თანხის დაკისრების თაობაზე და როდესაც ასეთი განცხადებით მოგმართავს საზოგადო მოქალაქე, ჩვენ რა თქმა უნდა უკვე სააღსრულებო კანონით დადგენილი წესით ყველა პროცედურას გავატარებთ. დიდი მადლობა მეორე მსმენელი გველოდება დიდი ხანია გისმენთ ეთერში ბრძანდებით. გამარჯობათ. დაუშვათ ამ ხანակ გამოატანია ფული თავისთვის. ბანკიდან. ბანკიდან რომ მე გადავიხდი მაგას. რასაკურებია თავისთვის ყოფილა და კი ბატონო. მე გადავიხდი მაგას და ხელწერილზე რამე არ აქვს. დიახ. დადებული. დიახ. მე მაგალითად უარი უთხრა, როგორ იქნება ეს?
მესმის ქალბატონო თქვენი, ნამდვილად ამ შემთხვევაში ხელშეკრულების პირები არიან ის ბანკი, ვინც გაასხეს ან პირი, ვინც გაასესხა და მიმღები სწორედ ის პირი იქნება. ამ შემთხვევაში ალბათ საკუთარ თავზე საუბრობთ თქვენ იქნებით, თავისთავად ცხადია. სასამართლო, როდესაც გამოიტანს გადაწყვეტილებას, კრედიტორში და მოვალეში მითითებული იქნება გამსესხებელი და თქვენ მიმღები. სამწუხაროდ თქვენი მეგობარი ამ შემთხვევაში ვერ გამოჩნდება. უკეთესი იქნება, როდესაც ასეთ ხელშეკრულებას გააფორმეთ, თავდები უფრო იყოთ ამ შემთხვევაში, ან ასე ვთქვათ, უზრუნველყოფით ჩაადევინოთ მას ქონება. თუმცა თავდებობასაც იგივე სამართლებრივი შედეგი დგება თავდებთან მიმართებაშიც, იგივე მოვალია უკვე, როდესაც აღსრულებაში გადმოეცემა საქმე სასამართლო გადაწყვეტილებით და სამოქალაქო კოდექსიდან გამომდინარე თავდებზეც ზუსტად იგივე სამართლებრივი შედეგები დგება. ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი ფაქტი შეიძლება დადგეს, ეს უბრალოდ არის უფრო არაკეთილსინდისიერად მოქცევა მეგობრის მოგებრებთან დაკავშირებით. ქალბატონო ეკატერინე, არ შემიძლია არ გკითხოთ თქვენი ახალი სერვისის ონლაინ მაღაზიის შესახებ, რომელიც ძალიან საინტერესო სერვისია და სულ ახლახან შემოდის იდგამს ფეხს. დიახ, ძალიან საინტერესო სერვისია. ვფიქრობ, რომ უფრო მეტად უნდა გავაცნობიეროთ ჩვენი საზოგადოება აღნიშნული სერვისის თაობაზე და დარწმუნებული ვარ, სწორად მიწოდების შემთხვევაში ისეთივე პოპულარული გახდება და უფრო აქტიური იქნება, როგორც მხარეთა მორიგება აღსრულების ეროვნულ ბიუროში, როდესაც ჩაერთვენ ასე თქვა სოციალური მუშაკი და შეიქმნა ასეთი სამსახური, მხარეთა ინტერესების სამსახური და გამარტივებული წარმოება, რომელმაც ძალიან განტვირთვა საერთო სასამართლოები და ამას თვითონ სასამართლოებშიც ადასტურებენ, იმიტომ ძალიან დიდი საქმე სასამართლოს ისედაც გადატვირთულია მოეშვა. მინდა გითხრათ, რომ სააღსრულებო წარმოებათა შესახებ საქართველოს კანონით არის ეს ასე ვთქვათ, მოთხოვნა სხვაგვარი რეალიზაციის მოთხოვნა არსებობს ამასთან დაკავშირებით. აღსრულების ეროვნულ ბიუროს წარმოებაში არსებულ ასე ვთქვათ საქმეებზე მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კი ჯერ არ არის გამოცხადებული აუქციონი კრედიტორის და მოვალის ერთობლივი განცხადებით შესაძლებელია მომართონ კრედიტორმა და მოვალემ ერთობლივად და მოითხოვონ ასე ვთქვათ სხვაგვარი რეალიზაცია. სხვაგვარი რეალიზაცია, ესე როგორც უკვე განმარტე, ეს არის ერთობლივი განცხადებაა წინაპირობა, აუქციონი არ უნდა იყოს ჯერ დაწყებული და აუცილებელი არის ქონება უნდა იყოს შეფასებული. ეს სამი პირობა უნდა ქონდეს სახეზე. სააღსრულებო მაღაზიაში ხორციელდება აღნიშნული ასე ვთქვათ საღვარი რეალიზაცია. აღსრულების ეროვნული ბიურო მოთხოვნას ასეთ განცხადებას, როდესაც იხილავს, ან აკმაყოფილებს, ან არ აკმაყოფილებს, თუ კი არ დაკმაყოფილდა, ეს უნდა იყოს დასაბუთებული, რატომ ეუბნებით თქვენ ამ მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე. ეს მოთხოვნა შესაძლებელია თქვენ გაასაჩივროთ კანონით დადგენილი წესით, როგორც კრედიტორმა, ასევე მოვალემ, აღსრულების ეროვნული ბიუროს თავმჯდომარესთან 15 კალენდარული დღის ვადაში ან პირდაპირ სასამართლოში ერთ თვის ვადაში ამ შემთხვევაში უნდა გასაჩივრდეს ტერიტორიულობის პრინციპიდან გამომდინარე. ნახეთ, 5 სამუშაო დღის ვადაში აღსრულების ეროვნული ბიუროს აღმასრულებელი იხილავს ამ განაცხადს. აი დაკმაყოფილების უკვე შემთხვევაში აღნიშნული, ასე ვთქვათ, თავსდება საიტზე 5-8 დღის განმავლობაში არის ასე თუ შეტყობინები, რომ მოსალოდნელია აი ესეთი მაღაზიის ასეთი ნივთის გასხვისება. აი თქვენ დაუშვათ, შეხვედით ამ საიტზე, ეს არის მოგეწონოთ ფასი. თქვენ უკვე შეგიძლიათ მობრძანდეთ, მიიღოთ დეტალური ინფორმაცია ამ ნივთთან დაკავშირებით და უკვე, როდესაც 5-8 დღის შემდეგ იწყება უკვე საჯარო განცხადება გამოქვეყნდება. აუქციონამდე შეიძინოთ ნივთი. დიახ, აუქციონი არ არის ეს, გამიჯნოთ ერთმანეთი, იძულებითი აუქციონი. არა, მოდე. აი, ნახეთ, აუქციონამდე მოგმართავთ თხოვნით, განაცხადით ერთობლივი და დაუშვათ დავაკმაყოფილეთ ჩვენ. აღსრულების ეროვნული ბიურო ათავსებს აი ამ შეტყობინებას, რომ 5-8 დღის განმავლობაში ეს ინფორმაცია იდება, რომ ეს ნივთი უნდა გაივლეს. აი, როდესაც ამოიწურება ეს ვადა, უკვე თავსდება საჯარო განცხადება აი ამ ნივთის გაყიდვის თაობაზე და იგებს ის პირი, ვინც პირველი დააფიქსირებს და შეიძენს სისწრაფეზე, ასე ვთქვათ, ამ
დამოკიდებული აი განსხვავებით აუქციონისგან, რომელიც რამდენიმე დღის განმავლობაში ჩერდება და თქვენ პირველი დადებთ თუ არა ბიჭს, ეს არსებითად არაფერს არ ცვლის, იმიტომ რომ გამარჯვებულად ითვლება ის პირი ელექტრონულ აუქციონზე ვსაუბრობ, რომელიც ყველაზე ბოლო ბიჭს განახორციელებს, ასე ვთქვათ, და მისი შემოთავაზებული ფასი იქნება ბოლო. ძალიან საინტერესო ამისთვის უნდა შეხვიდეთ, დარეგისტრირდეთ, თავისთავად ცხადია, გადახდა ხდება უნაღდო ანგარიშწორებით და უკვე შემძენს თუ რომელიც გაიმარჯვებს აი ამ მაღაზიის მეშვეობით და გახდება ქონების შემძენი, აღსრულების ეროვნული ბიურო გასცემს განკარგულებას, რომელსაც თქვენ წარადგენთ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში და შესაბამისად, ასე ვთქვათ, მოხდება თქვენთვის საკუთრების უფლების გადმოცემა. კანტონე ეკატერინე, ჩვენი გადაცემის დასასრულამდე ერთი წუთი დარჩა. მე მაინტერესებს, რატომ არის კარგი ელექტრონული მაღაზია, ვისთვის არის კარგი? ალბათ პირველ რიგში იმ ადამიანისთვის, ვისი ქონებაც იყიდება. ეს არის ძალიან მოქნილი სისტემა. აი თქვენ სახში ნებისმიერ ადგილზე ხართ, სოფლის ნებისმიერ ადგილზე, შეხვედით აღსრულების ეროვნული ბიუროს საიტზე, მოგეწონათ ნივთი და სულაც არ გჭირდებათ ადგილზე მისვლა, იქვე ადგილიდან შესაძლებელია დაელოდო და მიიღო. მოქნილი სისტემა. რა შეიძლება იმ ადამიანებს, ვისი ნივთიც იყიდება, აუქციონზე უფრო მეტ თანხას მოიზიდავს ეს ადამიანი. ნახეთ, აუქციონზე ქონების ფასი არის საბაზო პირველი სულ 3 აუქციონი, პირველი განმეორებითი და მეორე განმეორებითი არის 0 არის. ამ შემთხვევაში აუქციონზე, როდესაც ინტერნეტ მაღაზიით, როდესაც ჩვენ საუბრობთ სხვაგვარი არის, საბაზრო ღირებულების 80%-ია, მინდა გითხრა და შესაძლებელია ჩვენი მოქალაქეც, რომლის ქონებაც გადის, მომგებიან პოზიციაში აღმოჩნდეს და მიიღოს გარკვეული თანხა დამატებით უკან, თუ კი ნამეტი თანხა აღმოვა, მაშინ როდესაც შესაძლებელია ის ნივთი ელექტრონული აუქციონით 0-რად გაიყიდოს. გასაგებია. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო გადაცემა იყო და მე ვისურვებდი, რომ ეროვნული აღსრულების ბიუროს თანამშრომლები ხშირად იყვნენ ჩვენ გადაცემებში, იმიტომ რომ ჩვენ ნახევარზე მეტი ვერც კი განვიხილეთ ის საკითხები, რაც უნდა განგვეხილოთ. ძალიან საჭირო როტოა ყველა რადიოსმენელისთვის. კალბატონი ეკატერინე ახალკაცი, აღსრულების ეროვნული ბიუროს იურისტი იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა მას კვალიფიციური საუბრისთვის და კითხვებზე ამომწურავი პასუხისთვის. მე კი ასე გემშვიდობებით მომავალ გადაცემამდე. კარგად ბრძანდებოდეთ. დაიცავით თქვენი უფლებები. ტალღაზე 102 და 4. ყოველ სამშაბათს 3-დან 4-მდე.